საღამომშვიდობისა, ეთერშია გადაცემა ყვითელი ყუთი. დღეს ჩვენი სტუმარია სასულიერო პირი, რომელმაც როგორც თვითონ ამბობს, გაუსწრო დროს. Мама პეტრე კოლხი. მოგესალმებით. მოგესალმებით ქრისტიანთა. ჭეშმარიტად, დიდი მადლობა რომ მობრძანდით ჩემს გადაცემაში. Ძალიან ბევრი რამე მაინტერესებს და ბევრ რამეზე უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ თქვენთვის როგორც ვიცით, აბუდადებული თემები არ არსებობს. ყველაფერზე ღიად და თავისუფლად საუბრობთ. ძალიან კარგი და ძალიან საინტერესო. სტუმარი მყავს როგორც ვატყობ, მაგრამ სანამ დავიწყებდეთ საუბარს, მოდი მე შეგახსენებ ჩვენი თამაშის წესებს. თამაშის დაწყებისთანავე თქვენ ხდებით 1000 ლარის მფლობელი. Ყოველი სწორი თუ არასწორი პასუხის შემთხვევაში თქვენ გემატებათ ან გაკლდებათ თანხა 200 ლარის ოდენობით. Თქვენი ცხოვრების დღემდე გაუხმაურებელი დეტალები ჩვენს ვირტუალურ ყვითელ ყუთშია მოთავსებული და 5 ძირითადი შეკითხვა გარანტირებულ თანხას იძლევა, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ ეს თანხა გაზარდოთ. Მაგიდაზე დგას 2 ყუთი, ერთში დევს შეკითხვა, მეორეში დავალება. დავალებას ასრულებთ იმ შემთხვევაში, თუ შეკითხვაზე არ მოისურვებთ პასუხის გაცემას, ეს რა თქმა უნდა თქვენი ნება იქნება. თანახმა ხართ? თანახმა ვარ, რა თქმა უნდა, ჩემთვის ძალიან დიდი გამოწვევაა და ძალიან დიდი სიამოვნებით ვიღებ ამ გამოწვევაში მონაწილეობას. ძალიან კარგი. მე ახლა მაინტერესებს ესეთი შეხვეული ხელით რო ზიხართ. მე ვიცი რომ ავტოავარიაში მოყევით და თქვენს გარშემო საერთოდ ჭორი ხა ცუდი სიტყვა, მაგრამ მითქმა-მოთქმა არის ხოლმე ესე რო ვთქვა, უფრო ლამაზად. მე ძალიან სიამოვნებს. სასიამოვნოა მითქმა. აუცილებლად. არა, ამბობდნენ რომ ასვამი იჯდა საჭესთანო. იმედი ასე არ იყო. ასე არ იყო, მაგრამ იმედი რატომ? ხშირ შემთხვევაში ხდება ისე რომ კარგია საჭესთან ასვამი. არა, სასულიერო პირიც ადამიანია და შეიძლება ის იყოს ნასვამი, მაგრამ არა საჭესთან. თუმცა მე არასდროს არ დამილევია ცხოვრებაში მინდა ვთქვა, ოღონდ ეს არ არის სატრაბახო და საამაყო თემა, იმიტომ რომ სალმონიც გვეუბნება რომ ღვინო ახარებს გულსაკაცისასა, თუმცა მე ღვინით გახარებული არასდროს ყოფილვარ, იმიტომ რომ საბარძი მე ღვინოც რომ არის ზიარების შემდგომ, რასაც იღებენ ტაძარში, იმასაც იშვიათად ვიღებ, იმიტომ რომ არასდროს არ მქონია სურვილი თრობა ალკოჰოლით, იმიტომ რომ სხვა რაღაცეებით ვთვრები ხოლმე ცხოვრებაში და ადამიანმა ისე საინტერესოდ უნდა იცხოვროს, რომ ნებისმიერ თრობაზე უფრო საინტერესო იყოს მისი ცხოვრება. ესე იგი ავარია ავარიაში მოვყევი, რა თქმა უნდა, ეს იყო 15 მარტი, მარხვის პირველი დღე. გამოვდიოდი სახლიდან, გამოვიძახე ტაქსი და ვიფიქრე რომ ტაქსი მოვიდა, ნასვამი მძღოლით. არა, ნასვამი არ იყო, უბრალოდ ეთქობა დაიბნა თუ რა იყო, არ ვიცი. და ვიფიქრე რომ იმდენად დიდი საცობი იყო ქალაქში, მოდი დღეს ტაქსით უფრო ადვილად მოვაგვარებ ჩემს საქმეებს. მეგონა რომ ყველაზე დაცული ვიქნებოდი და სწორედ მაშინ ყველაზე დიდი ფაქტის წინაშე აღმოჩნდი, დიახ, თაბაშირი მაქვს, ხელი მოტეხილი მაქვს, შიგნით რკინებია მოთავსებული და მოკლე ამბები, მაგრამ ამის მიუხედავად მე მაინც გადავწყვიტე მოვსულიყავი თქვენთან. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ამაზეც ძალიან ბევრი მითქმა-მოთქმა ატყდება და აქვე მინდა ეს დავაფიქსირო, თუნდაც იმის გამო, რომ აი ფულის მოგებასთან დაკავშირებით, რომ აი ვთქვათ, ფული შეიძლება მოიგოს სასულიერო პირმა და ამის გამო შეიძლება მივიდეს ის გადაცემაში და ისაუბროს თუნდაც ფულის გამო. არა, მე ისედაც ჯერ ერთი 6 შვილი მყავს. შვილი მყავს და უამრავი ადამიანი მაქვია გარშემო, ანუ ჯერ ვცდილობ რომ ის ადამიანები დავაკმაყოფილო და შემდგომ ჩემს თავზე, იმიტომ რომ ეს ისედაც ავტომატურად ჩემს თავზე ფიქს გულისხმობს, როცა გვერდით ყავს ადამიანები და მათ აბედნიერებ. და აქედან გამომდინარე საზოგადოება არის ვფიქრობ ჩასაფრებული ყოველთვის, თუმცა ესეც ალბათ გამოწვევა ერთგვარი და ამასაც ყოველთვის ხიმილით და დუმილით ვპასუხობ. ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ აი თქვენ ამბობთ რომ კარგია ძალიანო ჭორები რა. გამოწვევები ძალიან კარგია, რაც მზრდის და მაგით. აი, მოვისმინე კიდევ ერთი თქვენ შესახებ, რომ თქვენ კასპში აიშენეთ სახლი და მარტო გადახვედით საცხოვრებლად. ეს ადგილი ჩემთვის არის ძალიან საკრალური. მიუხედავად იმისა, რომ ვარ სამეგრელოდან, საქართველოს კუთხეებიდან გამორჩეულად მიყვარს შიდა ქართლი. ჩემთვის ეს არის სული სავანე, ნავსაყუდელი, სოფლელობა არნიშნავს იმას, რომ სოფელში ცხოვრობდე. პირიქით, ყველაზე დიდი პროვინციალიზმი, ყველაზე დიდ ქალაქში ამოვაჩინე და ამიტომ სოფლელობას თბილისიდან გავეკეცი. ხშირად ვუყურებ ხოლმე მთვარეს. Სუმგონია რომ ყველა ჩვენგანი ვართ ახალი პლანეტა. Უბრალოდ ჩვენ თვითონ არ ვიცით ჩვენს თავში რომ პლანეტა ვართ, რომ ვარსკვლავი ვართ, რომ ახალი სამყარო ვართ. Ჩემი მდგომარეობა მინდა იყოს სიჩუმე, მდუმარება, სიმშვიდე, სიწყნარე. Აი გარეთ ქარია, გამძვინვარებული ქარი. ეს არის ჩვენი ცხოვრების რაღაც ეტაპი და ზოგადად მთელი ცხოვრებაც შეიძლება იყოს, მაგრამ ამ ქარშიც როცა მშვიდად ხარ, შენ უკვე გამარჯვებული ხარ. ნუ ველოდებით მომავალში რა გვექნება. ეს არის წამგებიანი. ჩვენ უნდა ვიფიქროთ, რა გვაქვს ახლა ისეთი, რასაც შეიძლება ჩვენ ჩავეჭიდოთ და მისგან საუკეთესო ვარიანტი გამოვიყვანოთ, რადგან არავინ იცის დადგება თუ არა ხვალინდელი დღე. Მომინდა რომ ყოფილიყავი მარტო. არ ვიცი ეს მარტოობა რამდენხანს გაგრძელდება, თუმცა როგორც სოთარანთქრევი ამბობს, წუთისოფელი ვისაცლის მარტოობას, მარტო თქვენ ხართ, მარტო თქვენისთანებს. როგორ შეიძლება ჩემნაირი ადამიანი მარტო იყოს ოდესმე, ფიქშიც და ძილშიც კი, მით უმეტეს როდესაც ოფიციალურად ვიღაცაზე ყოველთვის სულის ძაფით ხარ გამობმული და ეს ვიღაცა შენი ოჯახია, როგორც მინიმუმ 6 შვილი და 1 შვილიშვილი და შესაბამისად მაგრამ სურვილი გაქვს საუკეთესო. სურვილი მაქვს რომ ვიყო ამ ეტაპზე მარტო, ვიფიქრო ბევრი, წერო წიგნი, რასაც ვწერ დავასრულო ძალიან მალე. აუცილებლად. Იცით რა არის ზოგადად ყველაფრით დავიღალე ამ ეტაპზე. დავიღალე ეკლესიითაც, პირდაპირ გეტყვით ამას პირველად ვამბობ. და დავიღალე იმით, რომ რაც ხდება ზოგადად ჩემს გარშემო, ეკლესიაში რაც ხდება იმითაც დავიღალე. დავიღალე არა კონკრეტული ადამიანებიდან გამომდინარე, არამედ ფონიდან გამომდინარე, მდგომარეობიდან გამომდინარე. ანუ დაიღალეთ ნიშნავს, რომ ცოლს გაშორდით. არა. ვერ გავშორდები ცოლს, ვერცერთ შემთხვევაში, იმიტომ რომ როგორ შეიძლება გაშორდე ოჯახს, შვილებს, შვილიშვილს. არა, ამ ეტაპზე ასე არ ვაყენებ მე საკითხს. მე არ ვიცი, ხვალდაზე გაიქნება. რატომ გეუნდებით? იცით, მეც ესე გადავწყვიტე, რომ ცოტა ხანი ცალკე ვიყოთ და იმის მე 10 წელი გავიდა. არა, ვერ გავა 10 წელი, იმიტომ რომ ეხლა ნახეთ რა ხდება, მე თქვენთან ვარ ეთერში. მინდა რომ სასწრაფოდ წავიდი აქედან ერთად მინდა შედეგი ჩემი შვილები მელოდებიან. ანუ არა, შვილებს რა თქმა უნდა, ხო. იცით რა არის? ყველას გვაქვს ცხოვრებაში მომენტი, როცა გინდა იყოს მარტო და ბევრი ფიქრო. ხო, მესმის და თან წერთ თქვენ და გალაქტიონს აქვს გენიალურად ერთგან ნათქვამი. ყველაზე მეტად თავს მარტო მაშინ გრძნობ, როდესაც ვარ ხალხში, როცა ვარ საზოგადოებაში. აი ეს მარტოობა არ მინდა ვიგრძნო, როცა ხალხში ვარ და გარშემო უამრავი ადამიანები მახვევია. მე მინდა ვიგრძნო მარტოობის მძაფრი განცდა, როცა მართლა მარტო ვარ. იქნები მარტოობაში დავფიქრდე და მივხვდე, რომ ჩემ მიერ ყველა გადადგმული ნაბიჯი არასწორია და იქნებ ისევ საწყის ეტაპს დაუბრუნდე. ვფიქრობ, ყველაზე მეტად ადამიანი ვითარდება, როცა საკუთარ თავთან პირისპირ დგება მარტო. და ეს მარტო ნიშნავს არა მარტომყოფობას, არამედ ნიშნავს აბსოლუტურად ყველაფრის გაანალიზებას, რაც მარტო ყოფნამდე. სხვათა შორის პანდემიის დროს ბევრს დაემართა, როდესაც ჩაიკეტნენ და საკუთარ თავთან დარჩნენ. დიახ. და აქედან გამომდინარე მეც მაქვს ეს პერიოდი და კიდევ ამ წლებიდან გამომდინარე, გამოცდილებიდან გამომდინარე მივხვდი რომ იპოვნო ღმერთი არ ნიშნავს იმას რომ გინდა თუ არა იყოს სასულიერო პირი. შეიძლება სასულიერო პირობა აუცილებლად. ყველა ჭორი თითქოს გავაქარწყლეთ, ხო? ეს ავარია არ იყო პირველი შემთხვევა, როცა თქვენ სიკვდილს ჩახედეთ თვალებში. ესეა? კი, ასეა. მოდით ნახოთ პირველი შეკითხვა. რა არის ის დაუძლეველი შიში? რაზე საუბარიც გიჭირთ? ეს არის წყლის შიში, დინარის შიში. შეგიძლიათ მომიყვეთ? პატარა ვიყავი ძალიან. თანატოლებთან ერთად წავედი მდინარეზე და მაშინ იცოდნენ ხოლმე თანატოლებმა კლდის ქიმზე შედგებოდნენ და ხტებოდნენ, ვისაც ცურვა იცოდა, ვისაც ესმოდა ცურვა და ვინც იცნობდა. არც ცურვა არ ვიცოდი და აბსოლუტურად მოულოდნელ სიტუაციაში აღმოჩნდი და რა მოხდა? თურმე ხრიქს მიმზადებდნენ თანატოლები და იცოდნენ რომ არ იცი ცურვა? ხო, იცოდნენ რომ არ ვიცოდი ცურვა. და გადამაგდეს ქიმიდან. რას ამბობ? კი. გაგწირეს ფაქტიურად. ხო, არ ვიცი რა დავაკავებ. არა, თუ იცოდნენ რომ თუ არ იცით ხელი კრეს ხო? კი, ხელი კრეს. და მოკლედ მე ვიძირებოდი, ოღონდ ვიძირებოდი, ვიხრჩობოდი და გზნობდი რომ სკერისკენ უკვე მეკაჩებოდა რაღაც. ნუ პრაქტიკულად განწირული ვიყავი. რამოდენიმეჯერ თავი ამოვწიე წყლიდან, თუმცა იმდენად მორიდებული ვიყავი, არ მინდოდა ვინმისთვის მეთქვა რომ მეშველე ვიხჩობი. რას ამბობ? ეს განსტადა ემოციად განდემონტება. მართლა სიკვდილს ჩახედეთ თვალებში. კი, იცით. არც არავინ დაგეხმარათ. ნახეთ რა მოხდა, ვიღაცას ფეხებზე გამოვედე. და უფროსი იყო, ალბათ мама ჩემის დოლაკაცი იქნებოდა. და რა ხდებაო, ჩაყვინთა და უცებ ბავშვი შეერჩა, რომელიც იძირებოდა და სრულიად შემთხვევით. ამის შემდგომ როცა გადავრჩი, ნუ გადამარჩინეს. შიში, მთელი ცხოვრება მომყვებოდა და ძილშიც კი ვიხჩობოდი. და რამდენჯერ წამოვხტარვა ხოლმე რომ აი არ გავიგუდო და ამის შემდგომ უკვე ხშირად მეშინია ხოლმე ჩაკეტილი სივრცის, მეშინია ხოლმე დაშობული ფარდების, სუმგონია რომ ვიხჩობი და ვიგუდები, ამიტომ ყოველთვის ვილტვი გაშლილი სივრცისკენ. სივრცე მიყვარს. უკიდებანო სივრცე. სივრცეიდან. ამაზე არ გისაუბრიათ? არასდროს არ გისაუბრიათ, თქვენთან ამბობ. რატომ? აი, ეგეც ის არის რაღაცა. ეგეც კომპლექსია სინამდვილეში. დიდი მადლობა. თქვენ გაქვთ 1200 ლარი. მადლობთ, მაგრამ ამისთვის ეს არ მომიყოლია, უბრალოდ. არა, რა თქმა უნდა, რა ვქნა, თუ არ გაგატანთ თანხას. არა, უბრალოდ ამის კომპლექსიც მაქვს, რომ ვიღაცამ არ მინდა ესე იფიქროს თითქოს. არა, რატო ეს ძალიან ბუნებრივია და ყველას აქვს, ალბათ თან ბავშვობიდან ესე ჩარჩენილი. იცით რა მაინტერესებს, აი ხდლობა რატომ გადაწყვიტეთ? საიდან მომდინარეობდა პირველი გაფიქრება? აი რატო? მე ვიყავი ძალიან პატარა, ალბათ 9-10 წლის, როდესაც ჩვენთან წალენჯიხაში ხმა დაირხა, წალენჯიხას უნდა ესტუმროს უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე. ოღონდ არც ის ვიცოდი რა იყოს სიტყვა უწმინდესი უნეტარესი, არც დიდი წარმოდგენა არ მქონდა ილია მეორეზე. ხო, ძალიან პატარა, 9-10 წლის ასაკში, მოკლედ გავყევი ხალხის ნაკადს, რომელიც მიდიოდა ფეხით ჩვენი სახლიდან დაახლოებით 3 კილომეტრია ტაძრამდე. პატრიარქის ლოცვა კურთხევით სასულიერო პირებმა ჩამოარიგეს სასულიერო ლიტერატურა და მათ შორის 2 ხატი. ღვთისმშობლის ორივე. ერთი იყო იერუსალიმის ღვთისმშობელი და მეორე ივერიის ღვთისმშობელი. ზუსტად მახსოვს. და მე შორს ვიდექი ცხადია, ჩემი სიმცირიდან გამომდინარე, ისედაც ვინმე მიშვებდა უწმინდესთან, იმდენად ბევრი ხალხი იყო გარშემო. დაინახა უწმინდესმა, რომ შორს კარის კუთხეში ვიდექი მოხმეთ იმ ბავშვსო. უწმინდესმა, კი. და ხალხი რომლებიც სასულიერო პირებისგან იღებდნენ საჩუქრებს, წიგნებს და ხატებს, ის ხატი გამომიწოდა უწმინდესმა, რომელიც ყველაზე მეტად მინდოდა მქონოდა და ეს იყო ივერიის ღვთისმშობელი, ოღონდ მერე გავიგე რომ ეს ივერიის ღვთისმშობელი იყო. უწმინდესის ხელიდან მომეცა ეს ხატი და თავზე ხელი გადამისვა. ეს იყო ნიშანი. ნიშანი იყო ჩემთვის. გვიან დაუბრუნდი შინ, რა თქმა უნდა, ჩემები უკვე მეძებდნენ ქუჩა-ქუჩა, კარ-დაკარ, მაგრამ მიხვდნენ რომ ტაძარში ვიქნებოდი, დაუბრუნდი ხატით და იმ წამიდან მე უფრო 9 წლის ასაკი. კი, უფრო დავიწყე ღმერთზე ფიქრი და არასასულიერო პირობაზე. ხო, რა თქმა უნდა. ვლოცულობდი, როგორც შემეძლო, ერთგან ამბობს, გოდერძი ჩოხელი, ღმერთო შემეძლე, ვლოცულობ როგორც შემეძლიაო, ზუსტად ისე. არც ლოცვების წიგნი არ მქონდა. არც ხატების კუთხე არ მქონდა, მაგრამ ეს ხატი, რომელიც უწმინდესმა გადმომცა, კედელზე გავაკარი, სადაც ვწვებოდი და იქ დავიწყე ჩემი აღსარების მოყოლა ღვთისმშობლის წინაშე. და რა იყო ეს აღსარება? ეს აღსარება იყო ის, რომ შინაგანი მარტოობის განცდა მუდმივად მკლავდა, მანადგურებდა და გვერდით მინდოდა მყოლოდა სულიერი მეგობარი, ვინც მეგზურობას გამიწევდა და სწორგზაზე დამაყენებდა. მართლაც ასე მოხდა ჩემს ცხოვრებაში, როგორც მე ჩემი ძაღლის აბელით მიჭირავს, ზუსტად ასე ვეჭირე მთელი ცხოვრების მანძილზე უფალს და ისე დამატარებდა. თქვენ ძალიან გამოირჩევით სხვა სასულიერო პირებისგან, თქვენი ინდივიდუალიზმით, თქვენი იმიჯით, თუნდაც აი ყველაფრით სოციალური ხარ ძალიან, სოციალურ ქსელში ხართ, აქტიური ხარ, სელფებს მე არ ვიღებ და თქვენ. აი სულ რაღაცა ძალიან აქტიური ხარ, ძალიან აი ეს არ იწვევს გაღიზიანებას. ბევრ რამეს, რაც გაღიზიანებას იწვევს, ვაკეთებ შეგნებულად. Aghizianep. Ჩვენ უნდა შევეგოთ იმას, რომ ჩვენს გარშემო ცხოვრობენ ადამიანები, რომლებიც აუცილებლად უარყოფითად. კი, ეს ერთი და მერე მეორე. მე ვინც არ უნდა მომწონდეს, რატომაც არ უნდა მომწონდეს, მას აქვს არსებობის საშუალება ამ სამყაროში და აქვს უფლება არსებობის. Იმიტომ რომ იყოს ისეთი როგორც არის, შეიძლება მე არ მივიღო, არ მომწონდეს, მაგრამ სასულიერო პირები? Სასულიერო პირები, იცით რა, იყო პერიოდი როდესაც იყო ძალიან დიდი დაპირისპირება, წინააღმდეგობა, ლანძღვა, შეურაცხყოფა და ასე შემდეგ მაბულინგებდნენ, ამას მე თამამად ახმამაღლა ვამბობ, ოღონ მადლობა მათ, გულწრფელი მადლობა მათ მიმართ არასდროს არ მქონია არც აგრესია, არც შორისძიების წყურვილი და თუ გინდა რომ გაიმარჯო პირველ რიგში საკუთარ თავზე, შემდგომ გამოწვევებზე ყველას აუცილებლად უნდა დადგე და გულში არ უნდა ჩაიდო წენა, ბოლომდე ზრუნდა აგრესია. Იცით რა არის მარტივია, როდესაც გადაწყვეტ რომ უნდა გიყვარდეს ყველა. Შეიძლება ყველა ვერ შევიყვაროთ, იმიტომ რომ ეს უკვე სულიერების უმაღლესი კატეგორია, რასაც ჩვენ სხეულში ვერასდროს ვერ მივაღწევთ, მაგრამ იმდენი მაინც უნდა შევძლოთ, რომ არავინ შევიძულოთ. Თქვენ ძალიან შემოქმედებითი პერსონა ხართ, წერთ წიგნებს და ძალიან საინტერესო ადამიანი ხართ და გარშემოც მეგობრებიც ისეთი გყავთ, როგორც მივხვდი, საინტერესო და პოპულარული ადამიანები. დღეს ჩვენთან მოვიდა თქვენი ერთ-ერთი მეგობარი, რომელიც დაგისვამთ შეკითხვას. DJ გიგი პაპასკი. მოგესალმებით. გამარჯობა, დაგძანდით. მე მინდა რომ ესეთი შეკითხვა დაუსვა მამას. მქონდა ესეთი პერიოდი, როდესაც ძალიან სულიერად ვიყავი, ძალიან სულ მდგომარეობაში მეჭირდა ესე ვთქვათ. და ამის დაძლევაში მე დამეხმარა მამაო და ძალიან დიდი მადლობელი ვარ, რომ არა ის მე ძალიან ცუდად ვიქნებოდი დღემდე კიდევ. ძალიან ბევრ ადამიანს თხოვე დახმარება. მაგრამ არაფერმა გიშველა, როგორც ხვდები. კი. Mere mama uqveb imis istorias. Ki mama uqveb. Da mamam gadmomtsa am sachukhari da mainteresebs tu aksos ra sachukhari iqo is. Gaxsot? Maxsus gigas mosvla jer modi akidan da avitskot. Mirekavs utskho nomeri da giga var papaskiri meuneba da smenia gigas shessakheb, imitom rom ძალიან ნიჭიერი და გამორჩეული ავტორია და მუსიკოსი და კარგად უკრავს. და ღამე იყო, გვიანი იყო, შევხვდი ქუჩაში, ჩვენ ვისაუბრეთ ავტომობილში, ძალიან ბევრი, შემდგომ გადავწყვიტეთ, რომ გიგას ჩემთვის აღსარება უნდა ჩაებარებინა, ხო ასე იყო გიგა. დიახ. და წავსულიყავით ტაძარშიც. ყველაზე მეტად მას რაც ტანჯავდა იყო ის, რომ ჯურისტარება სურდა მუდმივად და რაღაც ძალა მას იმდენად ხელს უშლიდა, რომ ჯვარს ვერ იკარებდა. წარმოიდგინეთ, იმდენად ძალიან ცუდად იყო. დღეს ის საუკეთესოდ გამოიყურება, ეს ღვთისდამსახურებაა ნამდვილად. პრაქტიკულად ნახევარი ადამიანი მოვიდა ჩემამდე. მე მარტო წმინდა წერილზე და შვილოთ შემოთი რომ მესაუბრა, გიგა ძალიან დაგვკოლდებოდა. ვუთხარი რომ იქნებ ჯვარი მაინც გაიკეთო. მაშინ მარტო იყავი და ვერ უძლებდი ამ გამოწვევებს. ახლა მე ვარ შენს გვერდი და მოდი ერთად ვიბრძოლოთ ამ ყველაფრისთვის და ფიქრობ რომ სასიკეთოდ აუცილებლად ჩვენ გავინაპირებთ და ერთად შევეხედოთ იმ ჯვარს რომელსაც მარტო ვერ ზიდულობ და რომელსაც მარტო ვერ ატარებ. და ეს ჯვარია ჩუქეთ რა? არა. შემდგომ ვუთხარი გიგა მოდი მე მინდა შენ პატარა ლამაზი ქვაც გაჩუქო. და ეს იყო თუ არ ვწდები, ოღონდ თუ ვწდები ისიც თქვი, ამე თვისტოს ქვა იყო. ყველა დადებითი ემოცია გადავეცი გიგას ამით, იმიტომ რომ კიდე გიმეორებთ, ჯვარზე იმ წამს მას საუბარი საერთოდ არ სურდა. იმდენად ცუდად იყო. აღიზიანებდა კიდეც. სწორია პასუხი. დიახ. პასუხი სწორია და თქვენ ხართ 1400 ლარის მფლობელი. მადლობა. მომიყევით თქვენ და გიგამ რომ ჩაატარეთ რაღაც ძალიან საინტერესო მუსიკალური ექსპერიმენტი. ხო, ამასთან დაკავშირებით მინდა ვისაუბრო. დავინტერესდი ძალიან რომ ისიც мотиваციიდან გამომდინარე რომ გიგასთვის мотиваცია მიმეცა და ჩემთვისაც ძალიან საინტერესო ექსპერიმენტი იქნებოდა. მოდი გიგაში. თქვენ დაწერილ ლექსზე გიგას თავის მომღერალთან ერთად დაეწერა რაღაც ძალიან საინტერესო მუსიკა. ზუსტად ვიცი რომ ამასთან დაკავშირებით არაერთაზროვანი გამოხმაურება იქნება თუმცა ამისთვისაც მე მზად ვარ და რატომაც არა როდესაც სასულიერო პირი ასეთი სოციალურია მასთან გიგა კიდევ უფრო მეტად გაიხსნება და ეს იქნება ერთგვარი მესიჯი რომ გიგასნაირი ადამიანებისთვის ეკლესიის კარები მუდამ ღია და აი ამ მუსიკალურ თქვენს ექსპერიმენტზე მინდა მომიყვე ვინ არის ჩართული ვინ დაგეხმარათ დაგვეხმარა ჩვენი მეგობარი დემე მიქელაძე ტექსტი რა თქმა უნდა მამაოს ეკუთვნის ჩემთან ერთად ღერის მე მამულაშვილი მომღერალი და საკმაოდ კარგი დიდი გამოწვევა ჩვენთვის მოდი ასე ვთქვათ პრემიერა ყვითელი ყუთის ეთერში Sedgachur sedestus, arapirs rumarambus, aravis rumaretbus, aravis rumarexus, misiquarl shen mukthu, misiquarl shen mukthu, demtetsmendis mizame, gmerti rutsevizame, chemsgulshi rumtebia, pantelebid nebien, gazepkhuli itsqiba, shen de tavdavitsqiba, desesruli shoria, qvelaperi ჭორია, მაისი ხომ მაისოს გაიღიმე და ისო წინ სავალგზებია გულში ყვავილებია დრო თავისი ჩერდება მოსვლა გამიზნელდება სასრემლებიერია მაგრამ არაფერია მაგრამ არაფერია შენ თვალებიდან აპრილი წვივა ებრძებს დილარძის ფერი კაბით წელმოწყვეტილიები მტკივა შენ მაპატიო თუ შემოყვანთ ხელის წვიმამ დატყორა გზები და ჩრდილივით გეძებდი ქარში შენ თვალებიდან გცვივა იები და გაზაფხული გიფეთქავს ტანში იასამნებად გეტყობა წლები და მოგსხვის ფერი შენი სურვილი მინდა გიყურო შორიდან გზნებით მინდა მოვიკლასე წურვილი მინდა გაფრენა ოცნების ფრთებით მართლა ფიქრები ისევ არია მიყვარხარ გეტყვი ძალიან ძალიან შენ თვალებიდან აპრილი გცვივა იღვიძებს დილა ძისფერი კაბი წელმოწყვეტილი იები მტკივა შენ მაპატიე თუ შემიყვარდი მინდა გაფრენა ოცნების ფრთებით მარტმა ფიქრები ისევ არია მიყვარხარ ამას ნუ მეკითხებ თუ გინდა გეტყვი გეტყვი ძალიან მიყვარხარ ამას ნუ მეკითხებ თუ გინდა გეტყვი გეტყვი ძალიან Mama Petre, me mokhutsi davibade. Bavshoba romelits ar mkonda. Es tkveni frazebia, es tkveni gansta, tkveni bavshoba ძალიან აი ესეთ როგორ თქვა, ტყუების ზუზუნში სამეგრელოში ძალიან ძიმე პერიოდში მოგიწევი. ეს იყო ისტორია, როდესაც ჩვენ ერთ ღამეში ჩემი თაობის მოზარდები პრაქტიკულად მოხუცები გავდით. ეს იყო ისტორია, როდესაც ჩვენს ჭიშკართან ტანკები იდგა. მე მახსოვს, როდესაც ჩვენ პატარები ჯგუფად მივდიოდით სკოლაში, ჩემს თვალწინ ბრმა ტყვიამ როგორ იმსხვერპლა მეცხრე კლასელი ულამაზესი გოგონა. მე მახსოვს ქუჩაში დაგდებული მიცვალებულები სწორედ მაშინ, როდესაც სამეგრელოს პრაქტიკულად გადაუვარეს. ეს იმდენად დიდი ემოცია იყო, იმდენად დიდი განცდა იყო, რომ წამი არ მიცოცხლია მის გარეშე. ძალიან მინდოდა ამ ყველაფრისთვის თავი დამეღწია, მაგრამ არასდროს გამომივიდა ყოველ შემთხვევაში აქამდე. Იმიტომ რომ ეს ბავშვობა და რაც ჩვენ დიდობაში გვემართება, ისიც ბავშვობიდან მოდის. Რა თქმა უნდა, ეს დალექილი მერე მოქმედებს. მოქმედებს, თავს ვერასდროს დავაღწევთ და ახლაც შუაღამე შეიძლება გამომეღვიძოს და უცებ მახსენდება ხოლმე რა ხდებოდა მაშინ, როგორი ჩოჩქოლი იყო, სადღაც ვიმალებოდით, ოღონდ არ ვიცოდით, სად გავრბოდით, რატო გავრბოდით, ვინ მოგზდებდა. მოკლედ, ეს იყო იმდენად რთული პერიოდი ჩემი ბავშვობის, რომ ცხოვრების დასალიერს თუ უფალმაინება აუცილებლად წიგნად გამოვცემ და აუცილებლად სიმართლეს დავწერ მაშინ უფროსმა თაობამ, ჩემი თაობა არ დაინდო. ბავშვობა წაართვა. ბავშვობა ეგუნდა მეთქვა. თქვენ არ გქონდეთ ბავშვობა. ბავშვობა წაგვართვა, დიახ, ჩათვალები. ესეც მუდმივი სტრესი და შიშია, რომ დაგყვება ეს. აუცილებლად მოყვება. ეს შენი ორგანული ნაწილია, ეს შენი აჩრდილია. მიყვება მთელს. მოდის. ბავშვობა გენატრება. გინდა რომ სადღაც ჩაბარდე, სადაც პროფესიად ბავშვობას გასწავლიან. ის ნაბიჯები გინდა გაიარო, როცა გენატრებოდა ვთქვათ თანატოლებთან ერთად აი გულწრფელი თამაში თუნდაც ბურთის თუნდაც ომობანას და ჩემს თაობაში ყველაზე მეტად ომობანას თამაშობდნენ ხო ოღონდ ეს თამაში არ იყო ეს იყო ჩვენი რეალობა ჩვენი სინამდვილე მე მახსოვს მამი და ჩემი სახლში წალენჯიხაში რომელიც მხედრიონელებმა გადაწვეს როგორ იყრიბებოდნენ სვიადი და მერაბი მე მახსოვს მათი საუბრები მათთან ურთიერთობა მათთან შეხვედრა ჩემთვის ეს დღესასწაული იყო ისინი გადაშლილი წიგნები იყვნენ და ჩვენ მკითხულობდით ამ წიგნებს დაუსრულებლად მკითხულობდით და იმიტომ ვამბობ როდესაც ჩვენი ქალაქი გადაწვეს არაფრის გამო ჩვენ ერთ ღამეში ფანჯარასთან ატუზულები დილით უკვე დიდები გავედით სახლიდან ჩვენ ერთმანეთს ვგლოვობდით და მით უმეტეს როდესაც ბავშვი ხარ მაშინ უფრო მძაფრად აღიქვან ყველაფერს და მეზობლები ასევე მშვიდობებოდით ერთმანეთს. ხვალ არ ვიცი, რომელს შევხვდებით. იმიტომ რომ ძალიან ბევრი უდანაშაულო ადამიანი შეიწირა 90-იანი წლების ეგრეთ წოდებულმა ომმა და დაპირისპირებამ. უნდა შეკითხა ზუსტად ამ ომის თემას და ომობანას თამაშობდით, რომ მითხარით ზუსტად ამას ეხება. გაიხსენეთ რა ტიპის ცეცხლსასროლი იარაღიდან მოახდინეთ გასროლა 6 წლის ასაკში. იყო ეს შემთხვევა ჩემს ცხოვრებაში, მაშინ ყველა ტრავახობდა იმით, რომ თითქმის ყველა ოჯახში უნდა ქონოდათ იარაღი. 6 წლის ბიჭის ხელში მოხდა იარაღი. რა იარაღი იყო ეს? არ მახსოვს. არ მახსოვს და ტყილს ვერ ვიტყვი მართლა, იმიტომ რომ სიმართლე გითხრა, დღემდე ვერ ვანსხვავებ ერთმანეთისაგან რა რომელი იარაღია და მით უმეტეს მაშინ, უბრალოდ ეს მახსოვს რომ ძალიან მეშინოდა, იმიტომ რომ ჩემთვის იარაღი ჩემი ქალაქის და კუთხის განადგურებასთან ასოცირდებოდა, თუმცა მაინტერესებდა ის როგორი იყო, შევეხე, გავისროლე, მაგრამ არ მახსოვს რა იარაღი გავისროლე. და გააკლდათ 200 ლარი და თქვენ ხართ 1200 ლარის მფლობელი. ბევრმა არ იცის რომ თქვენ 14 წლის ასაკში ძალიან სერიოზული პრობლემა შეგექმნათ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. მომიყვებით? მოვყვები კი. რაში მდგომარეობდა ეს პრობლემა? ეს იყო პალოქსიზმური ტაკიკარდია, წუთში 300 გულისცემა. პრაქტიკულად ნახევრად მკვდარი ვიყავი, ვერ ვსუნთქავდი, ვერ ვსაუბრობდი, მოკლედ უცებ მოხდა ეს? უცებ მოხდა, დიახ. მაგრამ წანამძვრები ალბათ რაღაც ემოციური ფონი იყო, რამაც გამოავლინა ეს ყველაფერი. ზოგადად ძალიან ემოციური ვარ და ყველაფერს უფრო ძაფრად აღვიქვამ, ვიდრე ვთქვათ, სხვა შეიძლება აღიქვამდეს. ვერავინ დამეხმარა, ვერც ექიმებმა გაიგეს რა ხდებოდა, მით უმეტეს იმ დროს ჩაკეტილ სივრცეში, იმ ქალაქში, სადაც ცხოვრობდი, ძალიან ძნელი იყო რაღაც დასკვნების და დიაგნოზის დასმა. ოპერაციაც დაგჭირდა. კი, ოპერაციაც დამჭირდა. უცებ მე აღმოჩნდი იმ ფაქტის წინაშე, რომ გავიკეთე ოპერაცია, თითქოს ყველაფერი დასრულებულია, მაგრამ არ შეიძლება დაატვირთვა, არ შეიძლება ნერვიულობა. ეს ერთი და მეორე. ეხლაც მაქვს იმის შიში, რომ რაღაც ძალიან დიდი ემოციის ფონზე შეიძლება ეს დამემართოს, თუმცა მახსენდება, რომ მე ხომ ოპერაცია მაგაკეთებული. თქვენ ახლახანს გამოეხმაურეთ ოჯახში ძალადობის თემას. და თქვენ აღნიშნეთ რომ ქალი არ უნდა ითმენდეს, არ უნდა იყოს ქმრის მონა, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ მორჩილება როგორც ეკლესია ქადაგებს ხომ? არ ნიშნავს მონობას და ეს ძალიან ჰუმანური და ძალიან სწორი დამოკიდებულებაა, მაგრამ აი რატომ გაქვთ თქვენ ეს დამოკიდებულება? ეს ხომ არ მომდინარეობს იქიდან, თუმცა სწორი დამოკიდებულებაა, მაგრამ ხომ არ მომდინარეობს იქიდან, რომ თქვენ ძალიან კარგად იცით, რა არის ოჯახური ძალადობა, რა არის კონფლიქტი ოჯახში, ეს თქვენი ახლო თემაა. მოდით მე დავსვამ შეკითხვას და მერე ვისაუბროთ. ყოფილხართ თუ არა მამის მხრიდან ოჯახში ძალადობის მსხვერპლი? ეს ჩემთვის ძალიან მტკივნეული თემაა. Ყველა ოჯახში და მათ შორის ჩემს ოჯახში მით უმეტეს მაშინ, როდესაც ისედაც ყველა ძალადობის მსხვერპლი ვიყავით 90-იან წლებში, არ იყო სახარბიელო მდგომარეობა. ეს არ იყო, ვთქვათ, გამოწვეული იქიდან, რომ მამას ოჯახი არ უყვარდა, მეუღლე არ უყვარდა, შვილები არ უყვარდა. ეს სიტუაციიდან ალბათ მუდმივი დაძაბული. მისი მამა ჩემის ბავშვობიდანაც გამომდინარე, ეს ხომ თითქოს გენეტიკურია, ხომ თითქოს თაობიდან თაობას გადაეცემა, ის ფონი, დეპრესიული ფონი, თუნდაც ის აგრესია, ის ძალადობის მუხტები, სტრესები და ყველაფერი ხომ მოქმედებს. მე აღვიქვამდი უფრო მძაფრად, იმიტომ რომ ოჯახში ვიყავი უფროსი შვილი. ჩემი დედმამიშვილები ჩემზე იყვნენ ჩამოკიდებულები და მუდმივად ჰქონდათ იმის განცდა, რომ თუ სახლში ვიყავი, ესე იგი ყველაფერი მაინც კარგად იქნებოდა. და ცხადია, ამან დაღი დაასვა ჩემს ბავშვობას, იმ 90-იან წლებთან ერთად. დაღი დაასვა ჩემს ფსიქიკას, დაღი დაასვა ჩემს შემდგომ თუნდაც იმ გამოწვევებს, იგივე გულის პრობლემაც და ასე შემდეგ, რაც ხდებოდა, თუმცა დღეს, დღევანდელი გადასახედიდან, დღეს თუ დედაჩემი აღარ არის ცოცხალი და თუ ვინმეს ანადგურებს დედაჩემის ამ ქვეყანაზე არ ყოფნა, ეს მამაჩემია. ყველაზე მეტად მამას დააკლდა დედა. მამაც, როგორც მე, იყო ძალიან ემოციური, ძალიან გულთან ახლოს მიჰქონდა ყველას ტკივილი. გარეთ მამაჩემზე სუც არავინ არასდროს არ გეტყოდა, იმიტომ რომ ყველაზე გადამკვდარი იყო და ყველა ცხოვრებით ცხოვრობდა, მაგრამ რეალურად ამით ოჯახის წევრებს აკლებდა. ანუ ეს ოჯახის პრობლემა ოჯახში ვერ შეგვიძლია. დიდი მადლობა გულწრფელი პასუხისთვის და თქვენ ისევ 1400 ლარის მფლობელი ხართ. გავაგრძელოთ საუბარი. მამა თქვენს პირადი ტრაგედია. კი. ხო, ჩემზე ამბობენ, რომ სიმპათიური მამაკაცი ხარ, ასე მეუბნებიან ხოლმე. ძალიან, მე ვეთანხმები. ხო, მაგრამ მამა ბევრად უკეთესი იყო ჩემს ასაკში, მართლა გულწრფელად და ძალიან ამაყი ვარ და ბედნიერი ვარ, რომ მე ასეთი მამის შვილი ვარ, იმიტომ რომ ის იყო წმინდა წყლის კლასიკური გაგებით კოლხური გარეგნობის და ხასიათის მამაკაცი და ადამიანი ყოველთვის. ჩემს თავს თუ დავუსვი კითხვა საიდან ამდენი რევოლუციის განცდა შიგნით, რაც მე მუდმივად მაწუხებს, პასუხი მამაჩემია, იმიტომ რომ მამაჩემი ჩემზე ნაკლები რევოლუციონერი არ ყოფილა არასდროს. და ეს მან თავისი ცხოვრების წესით დაამოწმა. და რა იყო ეს წესი? თქვენ იცით, დღემდე რაიონებში, პერიფერიებში ძალიან მიუღებელია განათხოვარი ქალის ცოლად მოყვანა. დღემდე მაგალითად ჩვენთან, ჩვენს კუთხეში ამაზე შეიძლება ოჯახის წევრი ნათესავი არ დაგელაპარაკოს და ის კი არა საერთოდ ქვის წერტილი დაგისვას ურთიერთობებში. განათხოვარი თუა მეორადია, ხო? ხო, ასე ფიქრობენ. მე არ ვამბობ, რომ ეს სწორია. აქ მინდა დავაფიქსირო. უბრალოდ აღქმა იყო ასეთი და მაშინ მამაჩემმა 19 წლის ასაკში მოიყვანა ცოლად 33 წლის ქალი. რომლისგანაც შვილი ეყოლა. და ეს იყო ულამაზესი ბავშვი, როგორც ამბობენ, უნიჭიერესი, უჭკვიანესი, მახსოვს სახელი ბადრი ერქვა. მე-9 წელიწადს ბადრი თუ არ ვცდები გაცივდა. და იმდენად მძიმე იყო ეს სურდო გაციება, გარდაიცვალა. მამაჩემი მაშინ იყო ალბათ 27 წლის. და როგორია, ეს იმასაკში ამხელა ტრაგედია გადაიტანო. Მამა ჩემი ძალიან განადგურდა, ამ ტკივილს ზუსტად ვიცოდი, რომ ის ვერასდროს ვერ დაძლებდა. და შემდგომ ყველაზე მთავარი და საინტერესო მეს არსად არასდროს არ მომიყოლია, იყო ის, რომ ის ქალბატონი ძალიან ღირსეული აღმოჩნდა და უთხრა: ალექსანდრე, შენ ძალიან ახალგაზრდა ხარ. მე მეტი შვილი აღარ გამიჩნდება. მოდი რა, შენი ცხოვრება მოვაწყო. გაუშვა, ისე უყვარდა რომ გაუშვა. Მამა მერე სახლიდან წავიდა 46 წლის ასაკში შექმნა ოჯახი და პირველი შვილი ვიყავი მე. სულ ამბობდა დედა ჩემი რომ აი დაგხედავდათო. ძალიან უნდა დაამოფერებაო. ძალიან უნდა ჩახუტება, მაგრამ ის ახსენდებოდა და იმ გახსენებას თავი ვერასდროს ვერ დააღწია. რა ძნელია. ის ბავშვი რომელიც აღარ ყავდა და როცა პატარები გავაბრაზებდით მამას, იმ შულს დაიფიცებდა ხოლმე. ბადრის გეფიცებით ახლა გავრაზდები. დედას დავყავდით სულ საფლავზე პატარები, ვუვლიდით ბადრის საფლავს. სულ ერთხელ მახსოვს, სუფრა გაიშალა მამა ჩემის ძირსალში. მივედით იქ და ზუსტად მახსოვს ის წამები, წუთები და ეპიზოდიც მახსოვს, რომ მამა ჩემმა მე ჩემი დედმამიშვილები და დედა ჩემი მიგუყვანა ვიღაცასთან და უთხრა: ეს ჩემი მეუღლე და ჩემი შვილები არიან და ის კალი იყო, რომელიც იქ დაგვდა. საკმაოდ ძიმეზე სევდიანი ისტორია. თქვენ ცრემლი მოგადგათ. თქვენთვის ვიცი ძალიან ძიმე თემებია ეს. დედის ისტორიაც ძალიან ძიმე იყო, მაგრამ იქნებ მაინც ვისაუბროთ ამაზე. სანამ დედაზე ვისაუბრებდით, მე დავსვამ შეკითხვას. შეკითხვაც საკმაოდ ძიმეა. დედის სიკვდილი გინატრიათ. Bolus უკვე კი. ისე მძიმედ იყო რომ თქვენ ჩათვალეთ რომ ჯობდა რომ არ დატანჯულიყო და ისე გასულიყო ამ ქვეყნიდან რომ ნაკლებად ეტანჯა მას. დედას ალცჰეიმერის დაავადება. ძალიან ადრეულ ასაკში, 60 წლის ასაკში. ვერც გწნობდათ, არ ახსოვდა. ეს არის ყველაზე დიდი ტრაგედია ჩემი ცხოვრების. მოკლედ დედამ შემოყარა წიგნი. სუ კითხულობდა, დღე და ღამე კითხულობდა, იჯდა ბუხართან კითხულობდა. მამა ჩემი რამდენჯერ ღამე წამოდგებოდა, სტუდენტი ხო არა ხარ, აბიტურიენტი ხო არა ხარ, ამდენს რატომ კითხულობ. შემდგომ დილით რო ავდგებოდით, ამ წიგნზე გვიყვებოდა, რომ ინტერესი მქონოდა და მეწამეკითხა. თუმცა ის იყო ძალიან წინააღმდეგი ყოფილიყავი სასულიერო პირი. და მეწინააღმდეგებოდა, დიწინააღმდეგობას მიწევდა, ჩათვალე რომ მე მკვდარი ვარ, თუ ამას არ ჩათვლი რომ მე მკვდარი ვარ, მაშინ მე ჩავთვლი რომ შენ ხარ მკვდარი, მე ერთი შვილი მომიკვდა უკვე შენი სახით, შენ თუ კაბით იქნები, მე არ მინდა რომ შენ გახდე სასულიერო პირი, შენ იმდენი ისწავლე რომ როგორ უნდა შეიმოსო შავი ანაფორით, მოკლედ მას სხვანაირად ესმოდა, თავისებურად ესმოდა, ღმერთთანაც ურთიერთობა და ადამიანებთანაც და თვლიდა რომ თუ მე ანაფორით ვიქნებოდი, არც წიგნი არ უნდა წამეკითხა, არც ლექციები არ უნდა ჩამეტარებინა, არც გაკვეთილები არ უნდა ჩამეტარებინა, იმიტომ რომ დედა ჩემისთვის ეს იყო ყველაზე მთავარი, რომ რაც შეიძლება მეტი განათლება მიმეღო და ეს განათლება რეალიზებაში მომეხდინა. ამას ვერ ახსენებ საერო ცხოვრებაში. დიახ. და შემდგომ როდესაც გავხდი სასულიერო პირი, მოკლედ ძალიან დიდი ომი დაშირდა მას საკუთარ თავთან, რომ ეს ყველაფერი გადაელახა და ცხადია ჩემზე უარს ვერ იტყოდა და როცა ჩავდიოდი სოფლად, რა თქმა უნდა თვალს მარიდებდა ხოლმე, თუ ანაფორა მეცოდა, მეტყოდა ხოლმე, რომ შვილო სახლში მაინც გაიხადე ეს ანაფორა და ისე მაინც დამენახე. ხო და მოკლედ ტიროდა, დაუსრულებლად ტიროდა. ამის გამო სულ ამბობდა რომ ჩემს გულში რა ხდება მხოლოდ მე ვიცი და არ არის აუცილებელი ყველამ გაიგოს. მთელი მისი საუბრები და მისგან გამოგზავნილი წერილები ჩემი ცხოვრების კონსტიტუციაა. მოხდა ისე რომ მას ეს დაავადება დაუდგინდა და იმდენად პროგრესირებადი გახდა, ყოველთვიურად უფრო და უფრო მეტად მეცლებოდა დედა ხელიდან. ვერ გწნობდა რომ ჩავდიოდი ბავშვებთან ერთად კითხულობდა ესენი ვინ არიან საიდან მოვიდნენ ჩვენთან რატომ არიან ყველაზე მეტად მიჯაჭული იყო ჩემს დას და დიდი მადლობა მინდა გადავუხადო მას დიახ ჩემს სიძესთან ერთად მამაელია ჭიღლაძე ჩემი სიძია რომელიც დღეს ბრიტანეთშია და ის უვლიდა დედა ჩემს ისე უვლიდა შვილი საკუთარი ვერ მოუვლიდა როგორც ჩემმა სიძემ მოუარა დედა ჩემს რა თქმა უნდა ჩემს დასთან ერთად და ვერც ლაპარაკობდა ბოლოს უკვე სმენას დაუქვეით და სიტყვები აერია ვერ აბამდა წინადადებებს ერთმანეთს და მაინც ერთადერთი რასაც გამოკვეთილად ამბობდა мама შენი როდის დაბრუნდება სახლში мама როცა სახლიდან გავიდოდა სულ ელოდებოდა როდის დაბრუნდებოდა მამას ეს დიდი სიყვარული ძალიან დიდი სიყვარული ქონდა мама ჩემის მიმართ მაგრამ ასეთი მდგომარეობა რო ქონდა თქვენ ალბათ ჩათვალეთ რომ მე ჩავთვალე და ვევედრებოდი უფალს გაიყვანე არ დაიტანჯოს ძალიან დიდი მადლობა ასეთი გულწრფელი საუბრისთვის თქვენ გაქვთ გარანტირებული 1600 ლარი მოდით გადავიდეთ ჩვენს ყვითელ ყუთებზე დიახ მე ვნახავ რა დებს ყვითელ ყუთში და შევეცდები რაღაცა მინიშნება მოგცეთ. აქ წერია კითხვა, რომელიც საკმაოდ შორეულ ქვეყანას უკავშირდება, თქვენს სასულიერო ცხოვრებას. როგორ გითხრათ? ტიბეტს. კი. მე გთავაზობთ 400 ლარს. ეხლა მამაოსთან ვაჭრობა ცოტა. დიახ. მოდი, დარჩეს ეს საიდუმლოდ როგორც წმინდა ემბაზი და ამაზე მე არ ვისაუბრებ. კარგი, და მერჩენია დავალება შევასრულო. კი ბატონო. მერჩენია ეს შევასრულო ვიდრე იმ კითხვის პასუხი გახსე. ერთი დღე იმუშავებ თორა წიგნების გამყიდველად. წიგნების გამყიდველად. ძალიან კარგი. მამაო ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის. საკმაოდ ძიმე თემებს შევეხეთ, გვაპატიეთ, მაგრამ ძალიან საინტერესო მოსაუბრე. ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტად. მე კი მომავალ 5 შაბათამდე გემშვიდობებით. დროებით. ვიცოდი რომ თქვენ ლექსებს ხო, მაგრამ ეს არის კანელზე ვისაც ლექსები აქვს მეცნიერები. გასაგებია ეხლა დაგჩოქნით და გაიხარეთ. მე არ ვიცი როგორ უნდა გადაგა ბედნიერად როგორ გეკადრებათ. არა, უნდა გიამბორო. არა, საკმაოდ საჭირო არ არის გაიხარე. ქართულად ხო? ბედნიერად. გაიხარეთ. ვიცოდეთ რომ ერთი თქვენი თაყვარით. დიდი მადლობა. გაიხარეთ. ქრისტე აღდგა. მოდი. ხო ხარ კარგად. აი ეს უნდა გაჩვენო ნახე. ეს არის ტერენტი გრანელზე მიძღვნილი ლექსები და მარტო ერთი ავტორი არ არის, ბევრი ავტორია შეგნით შესული. ავარიაში მოვყავი. ჩავთვალე. გაიხარე. ბედნიერად. უყარს ლექსები. წერდი ადრემაც. მართლა, სადმე გამოცანილი. არა. როგორი იყო? ალბათ სიყვარულზე იყო. არა, სხვა. აბა. ესეც თქვენია? კი. ესეც. მოკლედ ყველა ჩემია. დღეს გადავწყვიტე რომ წიგნები გამეყიდა და შემოსული თანხით დავხმარებოდი, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება მატერიალური მხარში დგომა. თქვენი ლექსებია? ჩემი ლექსებიც არის, სხვა დანარჩენი წიგნებიც არის, რომლითაც დაინტერესდებით. ოღონდ თანხა არც ერთს არ ადევს, ეს არის ვისაც რისი საშუალება აქვს, ესე რომ შეიძინოს წიგნი, რომ ჩვენ რამდენიმე ადამიანი გავახაროთ. თანხა მე რა დავწყვიტე რა? რა უნდა გადაწყვეტო, რამდენს უნდა გადაიხადო. ძალიან დიდი მადლობა. გაიხარეთ. დღევანდელი დღე შედგა ჩვენი მრავალრიცხოვანი წიგნებიდან ნაწილი გაიყიდა და ვფიქრობ, რომ შევძლებთ ადამიანებს მხარში დაუდგეთ. დღეს ჩვენი მიზანი იყო გამეყიდა წიგნები და კიდევ ერთი ძალიან საინტერესო პროფესია შემეთავსებინა. Ამ კუთხითაც დავაგროვე გამოცდილება, მადლობა ყვითელ ყუთს, თუ ცხოვრებაში გამიჭირდა, ზუსტად ვიცი თავი როგორ უნდა გავართო ყოფით პრობლემებს.